Კარგად მოგიხსენებათ, დიდი აჟიოტაჟი შექმნა საქართველოს პრეზიდენტმა იმ გახმაურებულ ფაქტთან დაკავშირებით. საქმე ეხება პროკურატურის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას სახელმწიფო დაცვის სამსახურისათვის, სამსახურისთან დაკავშირებით, გრიფით საიდუმლოს მოხსნასთან დაკავშირებით. Და ამასთან დაკავშირებით მან თქვა, რომ სახელმწიფო საიდუმლოების შესახებ კანონი იქნა დარღვეული. Რაც სრული აბსურდია, ამის თაობაზე არასამთავრობოებმა გააკეთეს კომენტარი იურისტებმა და მე ვფიქრობ, რომ აქ უკვე იკვეთება, რომ გიორგი მარგველაშვილი ნამდვილად უკვე ნაციონალებთან ალიანსია. ეს არის უკვე პიროვნება, რომლის ლუსტრაციაც უკვე მოხდა, იხილა საზოგადოებამ უკვე, რას წარმოადგენს ეს ადამიანი და ის გახდა უკვე ეშმაკის ადვოკატი. ბატონო გიორგი, რამდენად შეეკარით ეშმაკს? Რამდენად გაყიდეთ სული? მე გისვამთ კითხვას. თქვენი პოლიტიკით თქვენ უკვე ქნით იმ სურათს, რომ რეალურად ის ვოიაჟები, რომელიც ჰქონდა თქვენ უკრაინაში, ამერიკაში და შეხვდით მიხეილ სააკაშვილს და იქ გარკვეული დირექტივები მიიღებთ, როგორც ჩანს, ამ დირექტივებს პირნათლად ასრულებთ, რაც ვლინდება იმაში, რომ ხართ ოპოზიციაში ხელისუფლებასთან, მთავრობასთან და ოპონირებას უწევთ ისეთ საკითხებზე, რომელიც რეალურად გარკვეული ღიმილის მომგვრელია, იმიტომ რომ დღეს იმის გაცხადება, რომ რაღაც დარღვეულია სახელმწიფო საიდუმლოების შესახებ კანონი, ეს არის სრული ნონსენსი. მე არ გამიკვირდება, რომ გიორგი მარგველაშვილი ჩვენ უახლოეს პერიოდში ნაციონალურ მოძრაობაშიც ვიხილოთ გადაბარგებული, იმიტომ რომ ეს ადამიანი ახმოვანებს უკვე იმ ლიდერებს და აღარ ჩამორჩება ნაციონალური მოძრაობის ლიდერების განცხადებებს, იმიტომ რომ მისი თითეული გამოსვლა არის რეალურად დაუსაბუთებელი და რაღაც აბსურდული ბრალდებები. და ის წერილები, რომელზეც თვითონ საუბრობს, ანუ მას ედო ეს წერილები 12 ივლისს და 6 აგვისტოს და რაზეც რეაგირება მან არ გააკეთა და შემდგომ დიდი ყოყმანის შემდგომ მოხსნა გრიფით საიდუმლო და მე ვფიქრობ, რომ ის გარკვეულწილად არის ალიანსში ნაციონალურ მოძრაობასთან და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ადამიანი, რომელიც უკვე ეშმაკს შეეკრა. ეს არის ეშმაკის ადვოკატი, მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი, რომელიც კარგად მოგეხსენებათ, როდესაც ბრალი წაუყენეს მიხეილ სააკაშვილს და მის მიმართ პატიმრობა იქნა შეფარდებული სასამართლოს მიერ, მან გამოვიდა და განაცხადა, რომ თუ კი რამე დაირღვევა, რაღაცა გადაცდომები იქნება, ის აუცილებლად ამის შესახებ იტყვის. ანუ რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანი არ უშვებს შანს ხელიდან, მცირედი დოზითაც კი გარკვეულწილად ჩასაფრებულია ხელისუფლებასთან და ჩვენ თვითონ არის ეს გაუგებარი, იმიტომ რომ ამ ხელა აჟიოტაჟის ატეხვა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომლითაც უნდა დადგეს სააკაშვილის პასუხისგებლობა, იმიტომ რომ აქ არის საუბარი აუდიტის სამსახურის მიერ სახელმწიფო დაცვის სამსახურში იმ თანხების მითვისებაზე, რომელიც ხორციელდებოდა სააკაშვილის მიერ და სხვა კიდევ მაღალჩინოსნების მხრიდან. ამიტომ გარკვეულწილად აი ამ საკითხის ასეთი აჟიტირება ჩემთვის გაუგებარია, რომელიც მან შექმნა აი ამ ფონზე თავისი განცხადებებით. მე ვფიქრობ, რომ უნდა დასკვნები გამოიტანოს საზოგადოებამ, ლუსტრაცია მართლაც უკვე მოხდა და ამ ადამიანს თუ სურს რეალურად ოპოზიციაში იყოს და სხვა წავიდეს მაშინ და რეალურად სხვა ხერხი იხმაროს, იმიტომ რომ პრეზიდენტი ოპოზიციაში ცოტა გაუგებარია, იცით? და ეს ადამიანი არის ოპოზიციაში ხელისუფლების და თან ისეთ განცხადებებს აკეთებს, რომ მართლაც აი გაუგებარი არის მისი განცხადებები. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ არ გამოურიცხავ, რომ მართლაც ეს ადამიანი ალიანსში იყოს მიხეილ სააკაშვილთან და მისგან იღებდეს დირექტივებს, იმიტომ რომ მისი განცხადებები ერთ-ერთში გავს ნაციონალური მოძრაობის განცხადებებს. იცით, რა შეა საქმე? აი დღეს საიასაც ქონდა ეს განცხადება ამასთან დაკავშირებით, რომ არავითარი დარღვევა არ მოხდა კანონის. აქ იყო საუბარი იმაზე, რომ რეალურად მოხდა ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებასთვის, რომ ითხოვებს პროკურატურა გრიფით საიდუმლოს მოხსნას. აქ არ ყოფილა საუბარი კონკრეტიკაზე, თუ რასთან იყო კავშირში, რეალურად არ იყო ეს სიღრმეში წასული ეს ყველაფერი. აქედან გამომდის, ზოგადი ხასიათის ინფორმაციის მიწოდება ნებისმიერ შეუძლიათ. მთავარი არის აქ, რომ თვითონ ის საიდუმლოება არ დაირღვეს რეალურად
რასაც კრედო თვითონ ეს გრიფიც აიგო. Da akina gamodine amaze akhela ajiotajs atekhva. Kide ertkhel vimeore, kide sva ragatseebze tviton khelmoceratsan dakavshirebit ratifitsirebaze im Eurokavshiris asotsirebis khelshekulebasan dakavshirebit ajitireba kide anu titeuli konkretuli ragatsa absurduli mizezebi aris imisi rom es adamiani gamodis da eset ganzkhadebs aketebs sats ar aris realurat ai ამ ხელა პოლემიკის ატეხვა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როდესაც გამოიწვა ვარაუდი, რომ ის რო შეხვდა პრეზიდენტს კიევში, ამერიკაში და იქ გარკვეულწილად რაღაცა ხომარიყო ამაზე სხვათაშორის ხებმას გააკეთეს განცხადება, მე ვფიქრობ, რომ რაღაც გარკვეული დირექტივები აქვს მიღებული ამ ადამიანს. Და აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, არ გამოვრიცხავ, რომ უახლოეს პერიოდში ის ნაციონალებთან ძალიან მჭიდრო კონტაქტში ვიხილო ჩვენ. Da es sheileba ikos rogorc misi partiashi gadasla natsional mozdraobashi sheileba sva sakhitats iknas es tsarmodgeneli akda gamomdinare me fikrop rom sazogadoebam da gamoitanos dasknebi chven rastan gvak sakme da baton prezidents mouzodebt rom realurat vikhilet ukve misi surat da geqopat baton prezidento ukve nametania ra martsla ra es ukve qovelgvars gvarsildeba imitoro chven ksurda gvekhila პრეზიდენტი რომელიც გარკვეულწილად კონსოლიდირებული იქნებოდა ხელისუფლებასთან მესმის ეხლა კრიტიკა ყველას შეიძლება და მაგ შორის რეალურად თუ საჭიროა უნდა გააკრიტიკო მაგრამ ესეთი განხეთქილების შეტანა დაპირისპირება რომელიც შემდგომში ძალიან ცუდ გავლენას მოახდენს ყველაფერზე ძალიან საგანგაშოა